მოგესალმებით. ბატონი ალექსანდრე შემეროვსკი არის პლასტიკური რეკონსტრუქციული ქირურგი და ძალიან ძლიერი სპეციალისტი ამ დარგში. ბატონი გია არის ტევე იმედის ყველაზე რეიტინგული, ყველაზე საინტერესო გადაცემის წამყვანი. დიდი მადლობა. როგორ ხართ? კარგად. კვენ. მეც გადასარევად. იცით ქართული? ცოტა. ბატონი ალექსანდრე, აკეთებს პოსტონკოლოგიურ შემთხვევაში ზუზუს აღდგენას. ეს არის საკმაოდ რთული ოპერაცია, რომელსაც სჭირდება რამოდენიმე ეტაპი. ფაქტიურად წარმოიდგინეთ, მოკვეთილი ზუზუს აღდგენა ხდება. კი, ეს დიდი კეთილი საქმე არის, რასაც ბატონი ალექსანდრე აკეთებს საქართველოში ქართველი პაციენტებისთვის. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ და მე ვფიქრობ იმის გარდა, რომ თქვენ აი ესეთ რთულ ოპერაციებს აკეთებთ, თქვენ ხართ ხელოვანი. თქვენ ქმნით ახალ სხეულს. ძალიან მაგარია. დიდი მადლობა. გაიხარეთ. მადლობა. მადლობა.